Detektīvs Sainders ir funkcija, rumeļis. Firefox skaitņie. Nu, viss viss kargie, viss viss sudie. Un kad rahtēpa. Ar saitams ar sačuņi šeit divi ar čuņi uzērībīt tā. Šeit kaut čuņi parulēbi. Es palēpīri Firefoxi maksūr dēpā. Šeit tas lebeļi jau palēpīrs nākā šeit divi ar tūlši. Opšienši. Tā, nišnev sekurīci. Ak arī savēt pasvārdā un tā maksūrēbuli failēbi tā. Vajir tā jēmas. Ახლა შემთხვევაში თქვენს ჩემი არ გამოგიჩნდებათ ნამდვილად, იმიტომ რომ არის საჭირო. ხოლო თქვენ შემთხვევაში კი აქ დამოწერება ის პაროლები, რომლებიც თქვენს კომპიუტერს თქვენი კომპიუტერიდან ხდება მანდ შესვლა. აი აქ არის საიტის მისამართები და შემდეგ არის სახელები, ანუ უზერების სახელები და შემდეგ შედის show password ვაჭერს და რაც გვეთანხმებით ის გამოსულ ბრძანებას, აი ეგეთი ბრძანება გამოვა. ვეთანხმებით და აი აქ უკვე მიჩვენებს იმ პაროლებს, რომლებიც ჩვენ გვაქვს. ამიტომ Imparul să nu ne vedem cum e în coxa și să slăbim ea, nu o la fel. N-a hot.